მოგესალმებით, ეს არის გადაცემა ექიმი მიგვირჩევს, მე კი თაკო ფეიქრიშვილი ვარ და დღევანდელ გადაცემას ლუბა გიორგაძის ნაცვლად მეწავუძღვები. დღეს ჩვენ გულის იშემიური დაავადებების შესახებ ვისაუბრებთ. ჩვენთან სტუდიაში იმყოფება ექიმი კარდიოლოგი ბატონი თამაზ მათაშვილი. მოგესალმებით ბატონ თამაზ და პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგწანებისთვის. მადლობთ, მოგესალმებით, მიესალმები თქვენ მსმენელებს. დიახ, სანამ უშუალოდ თემის შესახებ დავიწყებდეთ საუბარს, მე ჩვენს მსმენელსა და მსმენელს შევახსენებ უბრალოდ, რომ ჩვენ უნდა გვისმინონ ტალღაზ FM 97.5 ან ონლაინ ჩვენს ვებგვერდზე sknews.g. დაავადებათა თამაზ მსოფლიო ორგანიზაციების მონაცემებით გულის იშემიური დაავადებებით ყოველწლიურად ათობით მილიონი ადამიანი იღუპება, რაც სიკვდილიანობის საერთო მაჩვენებლის 1/13-ია. მოდი გარუმარტოთ ჩვენს მსმენელებს და მაყურებლებს, რა არის იშემიური გულის იშემიური დაავადება, ანუ იმ ადამიანებს, რომლებიც თქვა სამედიცინო ტერმინოლოგიაში ასეთი გარკვეულები არ ვართ. კი ბატონო. გულის იშემიური დაავადება მარტივად რომ ვთქვათ, ეს არის დისბალანსი ჟანგბადზე მოთხოვნილებასა და მიწოდებას შორის. ანუ რეალურად შიმშილია, შიმშილობა მიდის ამ თუ იმ ორგანოს და ქსოვილის ზოგადად იშემია. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს გულის კუნთის შიმშილთან საქმე. კი ბატონო, ჟანგბადის მიწოდებასთან გვაქვს პრობლემა, როგორც ჩანს, ხო? კი, აი მოთხოვნასა და მიწოდებას შორის არის დისბალანსი, ზოგადად ესაა გულის იშემიური დაავადება. კონკრეტულად რა სიმპტომები ახასიათებს იშემიურ დაავადებას, როგორ უნდა მივხვდე, რომ მაქვს ეს დაავადება და რაღაც დროულად ჩავხდო მედიკოს? გულის იშემიური დაავადების დროს არსებობს ჯგუფი სიმპტომებისა. ძირითადი კლასიკური ფორმა არის ანგიალური ფორმა, ეგრეთ წოდებული, ანუ ტკივილის ფორმა, ძლიერი დამწოლი მოჭერეთი ხასიათის ტკივილი გულმკერდის მიდამოში, რომელიც ხშირად ირადიაციას განიცდის, ნუ მაყურებლებისთვის ვთქვათ, გადაცემას განიცდის მარცხენა ბეჭდში და ხელში. ეს არის ანგიალური კლასიკური ფორმები. თუმცა არსებობს სხვა ფორმებიც, არსებობს ეგრეთ წოდებული ასთმური ფორმები, რომელიც უფრო ჰაერის უკმარისობით, მოხჩობის გრძნობით, ქოშინით გამოიხატება. არსებობს კიდე სხვა ფორმებიც, მათ შორის აბდომინალური ფორმები, არსებობს პერიფერიული ფორმები. აბდომინალური ფორმა გულისხმობს ტკივილებს მუცლის მიდამოში, ეპიგასტრიუმში უფრო ხშირად. ანუ გარდა იმისა, რომ მკერდის უკან მხარეს გვაქვს ტკივილი, შესაძლებელია მუცლის არეშიც ვიგრძნოთ ამ დროს. აი, როდესაც ანგიალური ფორმა, მაშინ გულმკერდის მიდამოშია ტკივილი ძირითადად და ირადიაციას განიცდის ზემო კიდურებში ან მარცხენა ხელში, მარცხენა ბეჭში. მაგრამ აბდომინალური ფორმის დროს უფრო ხშირად ტკივილი კუჭის მიდამოში ვითარდება ან მუცლის მიდამოში მთლიანად. შეიძლება ახლდეს ისეთი ნიშნებიც, როგორიცაა გულის რევაღებინება, კუჭის გახშირებული მოქმედებაც კი, ოფლიანობა და ასე შემდეგ. ანუ ნიშნავს, რომ გარდა ტკივილისა სხვა რიგი მაჩვენებლებია, სიმპტომებია, რომელთაც შეიძლება ეს შემიური გულის შემიური დაავადება. კი ბატონო, არის, აი ჩვენ წეღარ ვახსენეთ, არსებობს პერიფერიული ფორმაც. ადამიანს შეიძლება ყბაში ქონდეს გადაცემა, ყბა, ეგონოს ყბა ტკივა და სინამდვილეში გულის შემიური დაავადებასთან ქონდეს საქმე. ძალიან იშვიათი ფორმაა, ძალიან იშვიათი, შეიძლება კბილის ტკივილით გამოვლინდეს და ეს ის იმდენად იშვიათი ფორმაა, რომ ნუ როგორც წესი უფრო ხშირად აც პაციენტები აქცევენ ამას ყურადღებას და ხშირად ჩვენ კოლეგებსაც კი შეიძლება, ანუ შესაძლებელია კბილზები მკურნალოთ და ვერ მეხვდეთ, რომ ეს არის პრობლემა. მე შეხოთაშოვის ერთი შემთხვევა მქონდა ეგეთი. ახალგაზრდა მანდილოსანი იყო, რომელიც დადიოდა სტომატოლოგებთან დროთა განმავლობაში, მაგრამ ტკივილმა რო არ გადაუღო, მე ცოტა გულის ფრიალი ეგზნოდა, მის გამო მოვიდა ჩვენთან და რო გადაუღეთ, გულის იშემიური დაავადების შესატყვისი კარდიოგრამა იყო. და მე დავიწყეთ კურნავლობა იშემიაზე და გადაუღარა. ანუ ძალიან იშვიათია ესეთი ფორმა, მაგრამ რეალურად არსებობს. ჩემი 33 წლის მუშაობის მანძილზე ერთი შემთხვევა მქონდა, მე ესეთი, მაშინ როდესაც იგივე აბდომინალური ფორმები, ასთმური ფორმები, რომელიც აგრეთვე ნაირსახეობაა გულის შემიური დაავადებების სიმპტომების, ის საკმაოდ ხშირია და საკმაოდ გავრცელებულია. ცოტა რთულ თემასთან გვაქვს, მე მგონი, საქმე, იმიტომ რომ შესაძლებელია ადამიანს თავში არც მოუვიდეს აზრად, რომ კბილი მტკივა და ან რაღაც მუცელი მტკივა და შესაძლებელია გულთან იყოს დაკავშირებული. როგორ უნდა მივხვდება და თამაზ, რომ ეს არის გულის პრობლემა? აი, საქმე იმაშია, რომ რეცეპტი ამისთვის, ამ მედიცინა მეტუ რთული შემოკარგო და მეტუ რთული თვითონ კარდიოლოგიაც, რომ რამდენი ადამიანს ახსენოს, იმდენი გამონაკლისი შეიძლება იყოს ეგერთი. და ადამიანი ინდივიდუალურია. ინდივიდუალურია და შეიძლება თქვა, ჯერ კიდევ ბოლომდე შეუსწავლელი ალბათ, ჯერ კიდევ. და მეორეთაც ასეთ შემთხვევაში უბრალოდ მოსახლეობა მის უნდა იცოდეს, რომ კბილზე რო აი ავიღოთ ახლა კბილის ფორმა, ახლა იშვიათია რა.
როგორც წესი იზოლირებულად მათოკმელი აქტივად ხოლმე ამ დროს. Შეიძლება დისკომფორტი გულგერჩიც ჰქონდეთ და იგადაცემა იყოს. Მაგრამ როდესაც სტომატოლოგთან ვერ ნახა შედეგი სასურველია, მაინც კარდიოლოგს მიმართოს ესა გამოსავალი. Და ის სხვა თემაა კიდე, მე კარდიოლოგი რა გამოკვლევებს ჩათვლის საჭიროდ. Ამ დაავადების დიაგნოსტიკისათვის. Კი ბატონო, ანუ ვისაუბრეთ სიმპტომებზე, ტკივილებზე და სხვა რაღაც სიმპტომებზე. Მოდი ვისაუბროთ იმ ფორმაზე, როცა უსიმპტომო შეიძლება, ხო? ეს მოხდეს. შესაძლებელია რომ გქონდეს ასეთი ტკივილები, მაგრამ განგვივითარდეს შემეური დაავადება. ეხლა როგორი სიტუაცია იცი? Სრულად უსიმპტომოდ რომ მიმდინარეობდეს ესეთი პრაქტიკულად არალი, მაგრამ შეიძლება იმდენად უმნიშვნელოდ გამოხატული სიმპტომები იყოს, რომ პაციენტმა არ მიაქციოს როდღა, მათ შორის მაგალითად პატარა სიმძიმე გულის მიდამოში. Ამ პატარა სიმძიმე სტრესების დროსაც კი შეიძლება იყოს, სხვა დროსაც კი შეიძლება იყოს და აქედან გამომდინარე პაციენტები ამას როგორც წესი არ აქცევენ ყურადღებას და თანაც ხშირად გულის შემოური დაავადებებით ქონე პაციენტებში ხშირად სხვა დაავადებებიც არის, შეიძლება იყოს შაქრიანი დიაბეტი, შეიძლება იყოს კიდევ სხვა დაავადები, რომელსაც უფრო სიმპტომოთ მიმდინარეობს და იმ შემთხვევაში პატარა ტკივილს და სიმძიმეს უფრო მეტი მნიშვნელობა აქვს, ვინემ იგივე ისეთ პაციენტებში, რომელსაც სხვა თანხლები დაავადებები არ აქვს, რომელსაც შეიძლება უფრო წაშლილი ფორმებით მიდიოდეს გულის შემეური დაავადების სიმპტომები. Კი ბატონო, მედიკოსებს მიაჩნიათ, რომ გულ-სისხლძარღვთა დაავადებით გამოწვეული სიკვდილიანობა შეიძლება შემცირდეს, რაღაც 10-დან 8 შემთხვევაში შეიძლება შევამციროთ, თუ დროულად მიმართავთ, ხო, ექიმს? მოდი, ვუთხრათ ჩვენს მსმენელებს და მაყურებლებს, როგორ დავიწყოთ ეს აი ეს მკურნალობა, როგორ მივაქციოთ ყურადღება ჩვენს ორგანიზმში მიმდინარე მოვლენებს, აი ამ სიმპტომებს? Ну, ჯერაგეთი ყველა საეჭვო შემთხვევაში სასურველია პაციენტმა მიმართოს ექიმს. Თუ ეჭვი აქვს თვითონ პაციენტს და ხშირად ეს შეიძლება თქვენ გულის დაავადება არ იყოს, მithumetes მემკვიდრეობით ფაქტორსაც აქვს ამაზე მნიშვნელობა. ეხამაზეც ვისაუბრებთ. ხშირად როდესაც ესეთი ეჭვი აქვს, გამოსავალი ერთია, უნდა მიმართონ სასურველი ამ შემთხვევაში კარდიოლოგს და თუ კარდიოლოგთან არა იმ მომენტში ხელმისაწვდომობა, თუნდაც ოჯახის ექიმს, თუნდაც სასრაფოს ექიმს. Და ყველაზე მარტივი გამოკვლევა ელექტროკარდიოგრამის გადაღება უნდა მოხდეს. Ანუ ამ პროცესის მართვა ჩვენ შეგვიძლია თუ ყურადღებით ვიქნებით, ან აი ამ დაავადების დასაწყისში შეგვიძლია რომ მართვა. Რა თქმა უნდა და თან დროს ამ დაავადებაზე ნამდვილად აღნიშნულობა არის დაავადებები, რომელსაც შეიძლება დიდი მნიშვნელობა ჰქონდეს, მაგრამ გულის შემოური დაავადების დროს ნამდვილად აქვს დიდი მნიშვნელობა დროს. კი ბატონო, ვინ არიან რისკ ჯგუფში, ვინ შედიან, ან არიან თქვათ ადამიანების გარკვეული კატეგორია, რომლებიც გულის შემიური დაავადებებით რისკ ჯგუფში შედიან? კი ბატონო, არიან იგივე ზეღანვახსენეთ შაქრიანი დიაბეტით დაავადებული პაციენტებში, უფრო ხშირია გართულებები გულის შემიური დაავადების კუთხით, არტერიული ჰიპერტენზიებით მქონე პაციენტებში ხშირია გულის შემიური დაავადებები. დიახ, დიახ. ჭარბი წონარის ფაქტორში გადის ალკოჰოლი, თამბაქო, ადინამია, უმოძრაობა, დღევანდელი ჩვენი ცხოვრების დაძაბული რითმი, სტრესი, ეს ყველაფერი რისკ ფაქტორებში გადის. ანუ არის რისკ ფაქტორები, რომელიც შეიძლება ჩვენზეც იყოს რაღაცა ფორმით დამოკიდებული და შევამციროთ ამ დავარეგულიროთ ესათვის, თუნდაც ჩაქრის დონე დავარეგულიროთ მაგალითად. არტერიული ჰიპერტენზიის შემთხვევაში წნევა დავარეგულიროთ. ეს ჩვენზეც არის დამოკიდებული და რა თქმა უნდა ნაკლები რისკია მერე გულის შემიური დაავადების გართულების კუთხით და იგივე ადინამია და უმოძრაობა როცა და ჭარბი წონა, ახაც შეგვიძლია ჩვენ შევიტანოთ კორექცია. ანუ უნდა გამონახოთ, რომ ჩვენი ჯანმრთელობისთვის რა მესმის, რომ ძალიან დიდი დაძაბული ცხოვრების რითმია, დროის დეფიციტია, თვითონ ჩვენი პროფესიაც ეგეთია და მე თვითონაც მაგ ცაიტნოთში ვარ, ასე ვთქვათ, მაგრამ ჩვენი ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე, თუმდაც 24 საათში 1 საათი ადამიანმა თავი ჯანმრთელობას უნდა დაუთმოს. Თუ ამ რისკ ჯგუფში შედის ადამიანი და მაგალითად ვარჯიშობს და ფიზიკური დატვირთვა აქვს, არის იმისი რისკი, რომ შესაძლებელია უფრო მეტად განვითარდეს ეს დაავადება, თუ პირიქით ეს ვარჯიში კარგია იმისთვის, რომ ჩვენი გული გაჯანსაღდეს? ეხლა აქ ალბათ უნდა დავაკონკრეტოთ, თუ მემკვიდრეობითი ფაქტორია, გენეტიკური ფაქტორი ეს ფაქტორებში გადის ჩემო ბატონო, თუ გენეტიკური ფაქტორია, სანამ გულის შემიური დაავადება განვითარდეს და დადასტურდეს, პირიქით კარგიც არის ვარჯიში, ფიზიკური აქტივობა
დინამიური მოძრაობა, გარკვეული დატვირთვა. Ამ დროს არ იტვირთება გული ბატონო თამას. როცა ვარჩიშობ, როცა დავბივარ. კი ბატონო, აქ ლაპარაკია სანამ გულის იშემიური დაავადება განვითარდეს, მანამდეა ჯერ იმ ეტაპზე ლაპარაკი და როდესაც ჩვენ დავბივართ და ვარჯიშობთ, იქ დატვირთვა პირიქით გულის კუნთს ავარჯიშებს, უფრო ძლიერს ხდის, აქედან გამომდინარე გულის კუნთით უკეთესად ხდება მთელი ორგანიზმის მომარაგება, მათ შორის თვითონ გულის მომარაგებაც, იმიტომ რომ გული ძალიან დიდ სამუშაოს ასრულებს ორგანიზმში და საკმაოდ ჭირდება სისხლით მომარაგება. Და იგივე იშემიური დაავადება გულის საბოლოო ჯამში მექანიზმი იშემიური დაავადების მდგომარეობს იმაში, რომ გულის კვებავ სიძარღვებში, ანუ კორონარებში ხდება სისხლის მიმოქცევის დარღვევა. Ну, а мис мизезები კიდე სხვაც ბევრია რა. А мис мизезები შეიძლება იყოს тромбоэмболия, შეიძლება იყოს спазми, შეიძლება იყოს თვითონ სიზარღვის ათეროსკლეროზული პროცესები, ათეროსკლეროზული ფოლაქების წარმოშობა ჩემო ბატონო და პლუს მაგას შესაძლებელია იყოს აგრეთვე იგივე стресის გამო спазми. თუმცა спазмит გამოწვეული გართულებები უფრო იშვიათია, უფრო მეტად, როდესაც შევიწროება კორონარული სიზარღვების იგივე ათეროსკლეროზული პროცესების ფონზე, ამ დროს უფრო ხშირია გულის იშემიური დაავადების განვითარება და ვარჯიში, წონის კორექცია გარკვეულ წილად ხელს უწყობს სისხლით მომარაგების გაუმჯობესებას. მარტივად რო ვთქვათ. ამიტომ რეკომენდირებულია მეტუმეტე ჯამთელი ადამიანებისთვის, თუმდაც 2-3 კილომეტრი დღეში ფეხით სიარული ნახევარი საათი მაინც აქტიური ნაბიჯებით, წყალებში საქმიანი ნაბიჯებით, ანუ სასურველია მინიმუმ სამსახურებში ვიაროთ ფეხით, თუ ამას გვაძლევს ამინდი, ამის საშუალებას ამინდი და ამავე დროს ვისარგებლებ ახლა თქვენი გადაცემით და მოუწოდებ ახალციხის მოსახლეობას სამსახურებში ფეხით წავიდეთ, ფეხით მოვიდეთ, ორმაგ საქმეს გავაკეთებთ, ჯერ ერთი ჩვენი ჯამთველობის შესაძლებლო იქნება, მეორეთაც გამონაბოლქვები და ეკოლოგიურ სისუფთავეს დავიცავთ და მესამეთაც ბენზინსაც დაზოგავთ. პატრიცემულო მსმენელებო, გიიცეოთ ფეხით ისე ენოთ, ან ველოსიპედებით. მეც ვურჩევდით თქვენთან ერთად ასევე და უნდა დავბრუნდეთ ისევ ტკივილს, ვახსენეთ რომ რაღაც შესაძლებელია სიმპტომები იყოს ტკივილი. აქ თუ არა რაღაცა გარკვეული პერიოდი, დღის ან ღამის განმავლობაში, ანუ როდი შეიძლება ეს ტკივილი უფრო მძაფრი იყოს და იგრძნოს ადამიანი? კი ბატონო, თვითონ გულის შემიურ დაავადებაში იგულისხმება რამოდენიმე დაავადება. ეს არის სტენოკარდია, არის მიოკარდიუმის ინფარქტი და არის გულის ქრონიკული შემიური დაავადება, რომელსაც ადრე ათეროსკლეროზულ კარდიოსკლეროზს ეძახდნენ ხოლმე ადრე. ახლა სახელწოდება აქვს. ახლა გულის ქრონიკული შემიური დაავადება. მაგრამ თვითონ სტენოკარდიაც, სტენოკარდია არსებობს სხვადასხვა სახის. არის სტაბილური სტენოკარდია, აი სიტყვას დავაკვირდეთ, არის არასტაბილური სტენოკარდია. რომელსაც ვაკონტროლებთ და რომელსაც ვერ ვაკონტროლებთ? არასტაბილური უფრო სახიფათოა თავისთავად. ხო, ანუ სტაბილური სტენოკარდია ასე ჩამოყალიბდა, არასტაბილური სტენოკარდია და ინფარქტი ხარისხის და სიმძიმეების მიხედვით. ქვედა საფეხურიდან მივდივართ ზემოთ, უფრო არასტაბილური სტენოკარდია და ინფარქტი გაცილებით უფრო სახიფათო და საშიში ფორმაა და სტაბილური სტენოკარდია უფრო მართვადია შედარებით ადვილად და არსებობს ეგრეთ წოდებული სპაზმური ღამის, ანუ ვარიანტული სტენოკარდია, თქვენ რო იკითხეთ რუსთან დაკავშირებით. იშვიათად არსებობს ეგეთიც, ვარიანტული, ანუ სპაზმური სტენოკარდია, რომლის დიაგნოსტირებისთვისაც ჩვეულებრივი კარდიოგრამა ვერ გამოდგება. იქ სპეციალური სხვა გამოკვლევის მეთოდებია, მათ შორის 24 საათიანი ჰოლტერის აპარატით, რომელიც დღისა და ღამის მუშაობას იწევს და კუნდალობაში მნიშვნელობა აქვს ეს სპაზმური ღამის სტენოკარდია თუ დაუშვათ სტაბილური სტენოკარდია. აი კუნდალობაშიც აქვს მაგას მნიშვნელობა, ამაშია საქმე. ამის დიაგნოსტირებას აქვს მნიშვნელობა და რაც შეეხება ამ ტკივილის ხასიათს, დამოკიდებულია გულის შემიური დაავადების რომელ ფორმასთან გვაქვს საქმე. იგივე სტაბილურ სტენოკარდიაშიც კი არსებობს დაძაბული სტენოკარდიები, სადაც 4 ფუნქციური კლასია გამოყოფილი. შედარებით მსუბუქია პირველი ფუნქციური, მეორე, მესამე, მეოთხე და ეს დაჯგუფება კლასების მიხედვით განესაზღვრება ამ დაძაბულს, რა თქვია, ფიზიკურ დატვირთვაზე და ახლობით რა მანძილზე ეწყება ტკივილი. აი ამის მიხედვით განისაზღვრება, ანუ რაც უფრო გვიან ეწყება, უფრო მსუბუქია, რაც მოკლე მანძილზე ეწყება, უფრო მძიმე ფორმა შედარებით და ტკივილის ხასიათიც განპირობებულია, ჩვენ ახლა იმ ჯგუფებს მიტო გავუსვით ხაზი, რომ ტკივილის ხასიათი
და ხანგრძლივობა მას აღნიშნულობა ნამდვილად. ანუ ჩვენ დავაკვირდა ჩვენ ორგანიზმს, როდის მოკდის ეს სპაზმი, ღამის განმავლობაში, დღის განმავლობაში ხანგრძლივობა რამდენია? მაგას აღნიშნულობა ნამდვილად, აი დატვირთვაზე ეწყება ფიზიკური თუ არა, ეწყება თუ არა, დღისი თუ ღამით, ღამით ხო ძირითადად მოსვენებულ მდგომარეობაში ადამიანი. თუ ღამით ეწყება ეს ტკივილი, ნუ დაძაბის სტენოკარდია ლოგიკურად ირიცხება უმრავლეს შემთხვევაში, ახლა გამონაკლისები ყოველთვისაც იმოს, მაგრამ და თუ ღამმათ ღამე ეწყება ტკივილები, უფრო ეჭვი უნდა მივიტანოთ ვარიანტულ ღამის, ანუ სპაზმურ სტენოკარდიასთან და ტკივილის ხასიათზე რო ქონდა საუბარი, აი ტკივილის ინტენსივობასაც აღნიშნულობა და ხანგრძლივობასაც. ესენი კი ყველა გულისი შემიური დაავადების ჯგუფებია, მაგრამ განსხვავება მათში სწორედაც არის ტკივილის ხანგრძლივობასა და ინტენსივობა შორის. რამდენ ხანში ერთხელ მოგდის? კი, აი როდესაც რამდენ ხანს გრძელდება ამას აღნიშნულობა. რამდენ ხანს. იგივე სტენოკარდიული შეტევითი ტკივილები, როგორც წესი 5 წუთზე მეტ ხანს იშვიათად გრძელდება. Ну, მიღებულია პირველი დახმარების სახით, როდესაც დადგენილი გა რო ვიცით რო სტენოკარდია აქვს, ნიტროგლიცერინის მიღება, სხვათაშორის ნიტროგლიცერინის აბი დიდი ხნის გამოგონებულია, ძველია, 150 წელზე მეტ ისტორიას ითვლის და დღესაც თავის საქმეში შეუცვლელი, რა ცოტა იშვიათია ხოლმე, სხვა მედიკამენტებში ძალიან ბევრი მედიკამენტები ძველია მოდა, ახალი ჩანაცვლება მოხდა, მაგრამ ეს, აი თავისი მოქმედების სისწრაფის მიხედვით, იმდენად სწრაფი და მოხერხებულია, რომ დღესაც ხმარებაშია მიუხედავად იმისა, რომ ძველი პრეპარატია და თუ 5 წუთში ვერ მოიხსნა ნიტროგლიცერინით ეს ტკივილი, როდესაც ეჭვი გვაქვს სტენოკარდიაზე, ან დადგენილია და შეტევა, იგივე 5 წუთში შეიძლება გამეორება და 10 წუთზე მეტ ხანს თუ გრძელდება, როდესაც ვიცით, რომ ვიმეორებ დიაგნოსტირებულია ისემიური დაავადება თუ არა, აქვე ხასს გაუსვამ, რომ დაუშვებელია თვითნებური მკურნალობა ზოგადად გულის დაავადებში და მათ შორის ისემიაში. მე ამას ხასს უსვამ, იმიტომ რომ ნიტროგლიცერინი ხსენება, იგი მას ანიშნავს, რომ თვითნებურად მიიღოს პაციენტმა, როდესაც მას დადგენილი აქვს სტენოკარდია, იმ შემთხვევაზეა ლაპარაკი რა, და თუ 5 წუთში არ მოიხსნა, მეორე აფსიღებს და თუ 10 წუთში არ იხსნება, ეჭვი უნდა მივიტანოთ ყოველთვის, რომ საქმე გვაქვს მწვავე კორონარული სინდრომთან, ანუ კორონარული სიზარგვებში მწვავე სისხლის მიოქცევის დარღვევასთან, რომელშიც ძირითადად იგულისხმება არასტაბილური სტენოკარდია და მიოკარდიუმის მწვავე ინფარქტი. ესე იგი ტკივილების ხანგრძლივობასა და ინტენსივობის საკმნიშვნელობა. იქ დაძაბის სტენოკარდიაზე რო დაისვენებს პაციენტი გადაულის, 5 წუთზე მეტ ხანს აგრძელდება უფრო ხშირად და როდესაც 10 წუთზე მეტ ხანს გრძელდება და თან მივიღეთ შესაბამისი საშუალებები, ანუ ჩავთვალოთ, რომ სასწრაფო სექიმს გამოგძახეთ, ნიტროგლიცერინიც მოგცა, ნიტრომიტის აეროზოლი ფორმებიც ასეულს ნიტროგლიცერინის ნიტრომიტის სახით, სასწრაფო ხშირად მაგას ხმარობს, პლუს შესაბამისი ანალგეტიკები, შესაბამისი ზომების ფონზე გრძელდება ტკივილი, უნდა მივიტანოთ ეჭვი აუცილებლად უკვე, რომ ხო არ განვითარდა მიოკარდიუმის ინფარქტი, ან მინიმუმ არასტაბილური სტენოკარდია და ნუ დანარჩენს თუ ექიმი გამოძახებული იყო, რა თქმა უნდა, ექიმი განსაზღვრავს და გადაყვანილი უნდა იყოს აუცილებლად სტაციონარში. კი ბატონო, თვითნებურ მკურნალობას შევეხეთ. ხშირად არის ხოლმე შემთხვევები, რაღაცა კურმუკრული მედიკამენტი ვიღებთ ხოლმე და რაღაც სხვას უშველა და ჩვენც შესაძლებელია რომ კარგად გახლეთ. ამ შემთხვევაში რამდენად შეგვიძლია, ანუ რა მედიკამენტების მიღება შეგვიძლია ასე თუ ყური მოვკარით და სად შეიძლება თუ არა თვითნებურად ვიმკურნალოთ? როგორც ექიმი მე არ მაქვს უფლება ვინმე სუთიო რომ თვითნებურად იმკურნალოს, იმიტომ რომ ყოველ კონკრეტულ შემთხვევას დიაგნოზი ჭირდება. შეიძლება ადამიანს ეგონოს ნერვოზი ფართოდ გავრცელებული და ამ დროს გულის დაავადება იყოს. ახლა თუ ნერვოზის მსუბუქი წამლებს, მართლა უნებელ წამლებს, კორვალოს წუთებს და რაღაცას ხომ, რა თქმა უნდა, ის არ ამლებს, მაგრამ დროში ხო ვაგებთ? დროში ექიმს აღარ ვიძახებთ. შეიძლება დროს გულის ქიმიური დაავადების რომელ ფორმასთან გვაქვს საქმე, შეიძლება დროში მნიშვნელობა კონდეს. აქედან გამომდინარე, მოკლედ რომ ვთქვა, თვითნებური მკურნალობა დაუშვებელია. როგორც მედიკი ისე ვაცხადებ ამას. რა შეეხება სხვა დანარჩენს, აგეთი პუნალობები კი მე შემხვედრია პრაქტიკაში, რომ დაუშვათ ჩვენთან პაციენტი იყო და უნიშნეთ კმაყოფილი იყო იმ მედიკამენტით და მეზობელმა რომ შეჩივლა გულის დაავადებაზე, მეზობელსაც უთია და იმ მეზობელზე შეიძლება სავალალო შედეგები გამოიწვიოს, იმიტომ რომ წამალი ინიშნება თავისი ჩვენების, უკუჩვენების მიხედვით და დიაგნოზის დაზუსტების მიხედვით. ახლა დიაგნოზი არ არის დასმული. ჩვენ საქართველოს რეალობაში ვიმყოფებით და ჩემთან მქონია, მე მქონია შემთხვევები, რომ ტელეფონებს მიირეკავენ და მეუბნებიან, რომ აი
ნექიმო თქვენამდე ვერ მოყავ ჯერ პაციენტი და იქნებ გვიწიოთ რაღაცა პირველად დახმარება. Sada შესაძლებელი ათევა დაწულებით ვეკითხები რა თქმა უნდა ახლა ჩვენ მოსახლეობა და ვეხმარებით ტელეფონით მაგრამ იქ სადაც საეჭვო აუცილებლად უჩევთ ხოლმე რომ ჩვენთან თუ ვერ მოდის თუნდაც ოჯახის ექიმს მიაკითხოს სასწრაფოს გამოუძახოს ექიმის ნახვა სხვა და თვითონ ავანტროპის მიერ შეფასებული მდგომარეობა სხვა თვითნებური მკურნალობა დაუშვებელია მარტო კი ბატონო შეთანხმდეთ რომ თვითნებური მკურნალობა დაუშვებელია დაუშვებელია მე ვერ ვიცი ახლა უცებ მომაფიქრდა ის რომ არსებ არ ვიცი როგორ ეძახით მედიკოსები ამას სამედიცინო ტერმინოლოგიაში ჭვალა რასაც ჭვალი რასაც ვამბობთ ხოლმე რაღაც გულზე მაქვს ჭვალი შესაძლებელია ეს ჭვალი იყოს სწორედ ის შებიური გულის დაავადების სიმპტომი ან როგორ გავარჩიოთ ეს ჭვალი აი ამ სიმპტომისგან სად არსებობს ჭვალი გულზე უბრალოდ ესეთი გამონათქვამი ნამდვილად არსებობს ჭვალი რომელიც შეიძლება კუნთის გაციებას ახდენს ანუ მიოზიტი კუნთის მწვავე ანთება იყოს ნამდვილად არსებობს და პაციენტს ეგონოს გულის დაავადება ყველა სადავო ვარიანტში უნდა მივიდეს ექიმთან, ამ შემთხვევაში კარდიოლოგთან, რომ გამოერიცხოს გულის პათოლოგია და ნუ იმას რა თქმა უნდა შესაბამისი მკურნალობა აქვს, ტკივილის ხასიათითაც განსხვავდება, აი მაგალითად გულის იშემიური დაავადების დროს აი დამწოლი ძლიერი მოჭერითი აი სიკვდილის შიში აქვს ზოგჯერ პაციენტს ესეთი ტკივილი აქვს და უფლს ასხამს და ასე შემდეგ და როდესაც ჭვალია ჭვალის დროს არის უფრო სუნთქვასთან დაკავშირებული ტკივილები. აი კლინიკურადაც არის მაინც განსხვავება, მაგრამ პაციენტებს კიდევ ერთხელ ურჩევ რომ დაიზღვიონ თავი და კარდიოგრამა მინიმუმ გადაიღონ რა, იმიტომ რომ ზოგჯერ არის პაციენტმა შეიძლება თვითონ არასწორად აღიქვას. ესე იგი ჭვალი არის სუნთქვასთან დაკავშირებული და მოძრაობასთან დაკავშირებული ტკივილი. ხელის დაწოლითაც შეიძლება გაძლიერდეს. რაც ნაკლებად ახასიათებს გულის შემო დაავადებას კლასიკური ფორმით, როცა შეიძლება ტკივილის ხასიათის მიხედვით დაახლოებით სანამ კარდიოგრამა გადავიღოთ ვიეჭვოთ ეს გულის დაავადებასთან გვაქვს საქმე თუ არაკარდიალურ ტკივილებთან, მაგრამ ამის იმედზე დარჩენა, ვინაიდან ბევრი წაშლილი სიმპტომი ეგრეთ წოდებული სიმპტომი ფორმებიც არსებობს. ამის იმედზე დარჩენა აღგეც მაინც და ჯობი არ გავრისკოთ და კარდიოგრამა გადავიღოთ თორა ჭვალს ნიმესილი შვილის და შესაძელი მაგრამ შეგვიძლია რომ ავით ხო მაგრამ მოვირჩინოთ ჭვალი ხო კი სამ დღეში გადაგივლის ჭვალი მაგრამ შესაძელით და იმით მაგრამ ვიცით რომ ჭვალია მაინც დაზუსტება ჯობი ექიმთან კი ბატონო ანუ აუცილებლად უნდა მივიდეთ ექიმთან და დიაგნოზი უნდა დაგვისვათ როცა გულის მიდამოშია ტკივილი ისე უხეშად რო გავყოთ არსებობს არა გულიდან გამოწეული ტკივილები არა კარდიალური ტკივილები და კარდიალური ტკივილები თვითონ კარდიალურ ტკივილებშიც ბევრი ჯგუფია დაავადებების ჩვენ ახლა გულის შემიულ დაავადების ჯგუფს ვაქვს ლაპარაკი თუ არა არსებობს გულის კუნძზე ანთებითი დაავადებები მიოკარდიტები პერიკარდიტები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ უამრავი დაავადება ამაზე ლაპარაკი შოთს აგვიყვანს ჩვენ ახლა მაგრამ შეიძლება საერთოდ გულის მიდამოში ტკივილი იყოს მაგრამ გულიდან არ მოდიოდეს და პირიქით ხერხემლიდან იყოს გადმოცემით იყოს ნერვოზული ტკივილი იყოს პირიქით ჩვენ წეღან თქვით აბდომინალურ ფორმაზე როდესაც გულიდან გადაეცემა ეკასტრიუმში მაგრამ პირიქითაც არსებობს შეიძლება საწვრთნელებელი სისტემიდან მოდი ნაღლკენჭოვან დაავადება მიწის ხშირად გულზე გადაცემა მაგრამ ანუ ორ ჯგუფად რო გავყოთ არაკარდიალურ და კარდიალურ მაგრამ ჩვენი მიზანი რა არის და მოსახლეობასაც ამას მოუწოდებთ რომ ჩვენი მიზანია პირველ რიგში გული გამორიცხოთ იმიტომ რომ გული საშიშია გულის დაავადება და გულის მწვავე პროცესი წეღან თქვენ აღნიშნეთ მილიონობით ადამიანი იღუპება და დღესაც კარდიოლოგიაში მიღწეული არნახული წარმატებების მიუხედავად გულის სიზავთა დაავადებით გამოწეული სიკვდილიანობა ნომერ პირველ ადგილზეა კი ბო მეორე ადგილზეა უხეშ შედარებას ვაკეთებ რა აი იმ ხელა მნიშვნელოვანია დღესაც თუმცა დღეს გაცილებით ეფექტური საშუალებებია მედიკამენტების მხრიდანაც და ნუ არის ისეთი მეთოდები რომ მედიკამენტების გარდა ინვაზიური ჩარევები ხდება და უფრო მეტი შანსია პაციენტის გადარჩენის ვინემ თუნდაც 20 წლის წინ იყო კი ბატონო მე თანამედროვე საშუალებებზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბროთ მემკვიდრეობაზე მინდა გკითხოთ მემკვიდრეობითი ფაქტორი რამდენი ვახსენეთ რამდენჯერმე ჩვენ რომ მემკვიდრეობით შესაძლებელია რომ გენეტიკურ განწყობას ნამდვილად აქვს მნიშვნელობა გულის სისხლთა დაავადებაზე და ზუსტადაც გენეტიკური ფაქტორი ისეთი ფაქტორია რომელიც ჩვენზე არის დამოკიდებული მაგრამ ჩვენზე ისაა დამოკიდებული რომ მეტი სიფრთხილე გამოვიჩინოთ და წეღან რომ თქვით ცხოვრების ჯანსაღი წესი ჯანსაღი კვება სუფთაერზე დიდხანს ყოფნა ვარჯიში ფეხით სიარული საქმიანი ნაბიჯებით სამსახურებში კიდევ ერთხელ ვიმოგებთ ფეხით ვიაროც
ფეხით, ვისაც ამის დრო გვაქვს და ამინდი როცა გვაძლევს ამის საშუალებას. Სხვათა შორის ჩვენ თუ ევროპისკენ მივილტვით, გერმანიაში იგივე წამყვანი ქვეყანა ევროპის ერთ-ერთი ეკონომიური კუთხითაც და კულტურული კუთხითაც ძალიან პოპულარულია ველოსიპედი და ჩვენთან როა ისე არ არის რომ პარკთანაც 5 წუთის ნაბიჯზე მანქანებით უნდა მოვიდნენ და გაჩენდნენ და გასაჩერებელია გადალი პარკთან ცენტრალურ პარკთან ველოსიპედები დადიან სამსახურებში ბევრი ეგ გვიყვარს ძალიან ჩვენ მანქანით გადაადგილება მაგრამ ჩვენი საზიანოა ეხლა ბატონ თამას როგორია თანამედროვე საშუალებები აი ამ დაავადების მკურნალობის დაავადებების დაავადების მკურნალობის არსებობს მედიკამენტოზური მკურნალობა მედიკამენტებით მკურნალობა დროზე დაწყებას და სწორ მკურნალობას თავმდილად აღნიშნულება მწვავე კორონალური სინდრომის დროს და არსებობს მედიკამენტოზურის გარდა ინვაზიური ჩარევები ახლა მოსახლეობაში უკვე ფართოდ არ გავრცელებული ეს ტერმინი და მოსახლეობა ერკვევა ამ საქმეში სტენტირება ქვია ანუ ჩავთვალოთ რომ მარტივად რა აუხსნათ მოსახლეობას შევიწროებული კორონალური სიზარღვების გამტარობის აღდგენა ხდება ამ მილის საშუალებით წარმოვიდგინოთ ზამბარა ზამბარა დაჩუტულ მდგომარეობაში შეკუმშულ მდგომარეობაში შევიტანეთ გულისკვებავ სიზარღვში სადაც ვიწრო ადგილია გავშალეთ ზამბარა, ანუ შევიწროება გაფართოვდა სისხლის მიმოქცევის აღდგენა. ახლობით ესეთი მექანიზმია მარტივად ჩვენი მსმენელების შეიძლება გასაგებია. ისევ მარტივად იმისთვის რომ სტენდები ცდილობ მაქსიმალურად სამედიცინო ტერმინოლოგიით აღლევათვლება და რომ მსმენელებისთვის რომ ადვილი გასაგებია. შეიძლება დამაგნეველია ხოლმე სამედიცინო ტერმინოლოგია და ნუ ამისთვის ეხლა კვლევაში გამოკვლევებში ყველაზე მარტივი და ხელმისაწვდომი ელექტროკარდიოგრამა თუმცა ელექტროკარდიოგრამა არ არის გადამწყვეტი გამოკვლევა, ოდესაც გულის ისემიურ დაავადებასთან აქვს საქმე. გულის ისემიურ დაავადების დროს ელექტროკარდიოგრამის სიზუსტე ჩავთვალოთ, რომ არის 60-70%. ანუ თუ ტკივილია ტიპიური გულის ისემიური დაავადების დამახასიათებელი და კარდიოგრამაზე არ ჩანს შესატყვისი ცვლილებები, ეგ კიდე არ გამორიცხავს გულის ისემიურ დაავადებას და აქედან გამომდინარე მაგას ნუ კარდიოლოგი წვითავს სხვა დამატებითი გამოკვლევები რა უნდა გაკეთდეს მათ შორის არის ფიზიკური დატვირთვის ტესტი ანუ სადბენბილიქზე მათ შორის არის 24 საათიანი ჰოლტერის აპარატზე ქონდა ლაპარაკი ეხოკარდიოსკოპია და თანამედროვე გამოკვლევებში განსაკუთრებით როდესაც შემიაზია ზუსტია კორონაროგრაფიული კვლევა კორონაროგრაფიული კვლევა გულისხმობს კონტრასტის შეტანას გულისკვებავს სიძარღვებში, მე რენტგენის გადაღება სურათების და იქ ჩანს შევიწროების ხარისხი. თუ შევიწროება არის გულისკვებავის სიძარღვების კორონარების 50%-ზე მეტად, საკითხი დგება სტენტირების შესახებ. თუ 50%-ზე ნაკლებია, მარტო მედიკამენტოზური მკურნალობით ხდება ამ შემდგომი მარტო დაავადების და თუ 50%-ზე მეტია მედიკამენტოზური მკურნალობას ერთად ჭირდება სტენტირება, მაგრამ თუ ადგილი გვაქვს სიძარღვების მრავლობით დაზიანებასთან, მაშინ უკვე საკითხი დგება ოპერაციულ ჩარევაზე, შუმტირებაზე, რაც გულისხმობს ახალი გულისკვებავის სიძარღვების ჩადგმას. კი ბატონო. და ბოლო კითხვა ბატონო თამას სტატისტიკურ მონაცემზე მინდა გკითხოთ. უკვე წლებია თქვენ ამ სფეროში ხართ, ამ სფეროში მუშაობთ და ალბათ გაკითხავთ ძალიან ბევრი პაციენტი ამ დაავადებებით. როგორ ფიქრობთ, ჩემ წირდა თუ არა ბოლო პერიოდში ეს დაავადები თუ გაიზარდა პირიქით ეს დაავადებები, ანუ ადამიანები გაკითხავენ ამ დაავადებებით, როგორია მომართვიანობა? ნუ გულ-სისხლძარღვთა დაავადებების წილი ზოგადად ყველა დროში. ნუ ჩვენ ვისაუბროთ იშემიური. კი, ხო, გულის ისემიური დაავადებების წილი და გულისხმობთა დაავადებების წილი ყოველთვის თუნდაც თერაპიულ დაავადებებში ყველა დროში გაცილებით მეტი იყო ვინემ სხვა დაავადებები ყველა დროში, მაგრამ მეტნაკლები პროცენტით, რა თქმა უნდა. ჩვენ წეღან ვახსენეთ რისკ ფაქტორები. ამ რისკ ფაქტორების გათვალისწინებით ხდება. თუმცა ახლა მედიცინიდან ცოტა გადავხვევ და ლირიულად ვიტყვი, რომ სოფელ არალში გამონათქვამია მოხუცემა იციან ღმერთი თოლს ალაგის დაგვა დასტოვსო მოხუცემა და ეს ამაში ბევრი სიბძნეა ჩადებული. ანუ ეხლა განმარტავ რატო. ეხლა ის არ დამაბრალო, მე რო არ ლელიორ და არ ლული ტერმინოლოგია, იმიტომ ახსენე, მაგრამ ძალიან დიდი სიბძნეა ჩადებული რატო. როდესაც გაჭირებული დროა ადამიანს, მაშინ ჩვენ გამოიბერეთ ეგ დრო, მაშინ ჩვენ ბენზინის ფულიც არ ქონდა, მანქანები არ ქონდა და ფეხით დავდიოდით და ეს აკომპენსირებდა იმ გაჭირებას ჯანმრთელობის კუთხის შენარჩუნების მოტივით. და სამაგეროთ იქ სხვა პრობლემები იყო, იგივე შიმშილობის პრობლემა იყო, ეს უკუნეთ სიმდელე ნერვულო, ერთი სიტყვით სტრესი სადაც არის იმ გარემოში მეტი არის ფაქტორები. ხო და
ყველა დროს ცივილიზებულ ქვეყნებში ძალიან ბევრი ბულს საერთოდ დაავადება, იმიტომ რომ იგივე დაძაბული ცხოვრების რიტმია და რა ცივილიზებულ ქვეყნებში ბევრია. Სხვათა შორის არის აფრიკაში ტომები დღესაც ჯუნგლებში, სადაც წნევა როგორც დაავადება არ იციან. Მაგრამ იქ სიკვდილიანობა სხვა დაავადების ხარჯზე ხდება, აი ინფექციური დაავადების ხარჯზე. Плюс შიმშილობის ხარჯზე და ასე შემდეგ. Და 50-ში 50 წელზე მეტხანს ვერ აღწევენ და გულისი შემიური დაავადება უფრო 40 წლის ზემოდან ვრცელდება რა, აი ასაკსაც კია გარკვეული მნიშვნელობა. Ანუ აქვე ვიტყვი რომ მამაკაცებში და ქალებში რო შევადაროთ. Ეს გავცილების ის რა, ქალებში ცოტა უფრო ან 40 წლიდან თუ ავიღებთ ასაკს, მამაკაცებში უფრო ხშირია ვინემ ქალებში. Და სანამ აი ქალებში უფრო კლიმაქსის შემდგომ პერიოდში მატულობს. ხო და 60 წლის შემდეგ შეიძლება დაახლოებით გათანაბრდეს კიდევაც. Და 40 წლის ქვემოთ შედარებით იშვიათია ეს დაავადება, თუმცა არსებობს რა თქმა უნდა, პირადად მე მაგალითად მქონდა პრაქტიკაში 27 წლის ბიჭი მეწვა საკმაოდ დიდი გავრცელებული ინფარქტით, მაგრამ შედარებით იშვიათია, 40 წლის ზემოთ უფრო დიდია და იგივე წეღან ფარულ ფორმებს რო ამოდით 60 ასაკსაც აქვს მნიშვნელობა, 65 წლის ზემოთ უფრო უსიმპტომოდ მიდის იგივე შემიური დაავადება. Патара симძიმე შეიძლება იგზონს ვისაც რომელსაც ყურადღება ჩვენც კი არ მივაქციოთ კოლეგებმა მაგალითად ექიმებმა არ მივაქციოთ იმდენად უმნიშვნელოა გულზე სიმძიმე უმნიშვნელო ასეთი ფორმით შეიძლება მიდიოდეს ასაკსაც არ მნიშვნელოა 75 წლის ზემოთ რო იწყება და 40 წლის ქვემოთ რო იწყება სხვა არის ნუ თვითონ ახლა სიკვდილიანობის გულის შემო დაავადებებში უფრო სახიფათო არასტაბილური სინოკარდია და ინფარქტია როგორც თქვით და ინფარქტი სხვადასხვა ფორმები არსებობს ორი ჯგუფია ძირითადად არის თუ მედიცინის ტერმინოლოგიით ვიტყვით ეს სეგმენტის ელევაციით მიმდინარე და ეს სეგმენტის ელევაციის გარეშე კუკბილოვანი და არაკუკბილოვანი მაგრამ მარტივად რო ვთქვათ ხალხისთვის გასაგებენაზე ხალხი ასე ძახის მიკროინფარქტი და გავრცელებული ინფარქტი დიდი რუსული გამონათქვამი იყო აფშირდი ინფარქტი. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ბატონო თამაზ მოგზანებისთვის. Მე ვფიქრობ საინტერესო საუბარი და საინტერესო რჩევები გამოგვივიდა ჩვენ მსმენელებისთვის და მაყურებლებისთვის. Მე დაგემშვიდობებით და გეტყვით რომ მომავალ ხუთშაბათს ლუბა გიორგაძე ახალი სტუმრით და ახალი გადაცემის თემით დაგიბრუნდებათ ეთერში. Მადლობა რომ გვისმენდით და გვიყურებდით. ნახვამდის.